Strapi informația tkventvis, rogori ikneba momavali kvira, tkventan mimartebashi, mokle mokle pasukhet tkventvis, strapi prognozi, rogori ikneba momavali kvira, visi pozitiuroba, nahot, uradgeba gavamakhvilot, pozitiurobaze chven ar gvinda negativizmi, pozitiuroba. Rasats gamovaskhivebt, imas mivighebt, viknevit pozitiurebi, pozitiuri movlenebi mokhteba. Pozitiur movlenebs movizidavt. Nahutaba, როგორც შეხედავთ სამყაროს, ისე შეგხედავს ის ჩვენ და იმას გამოიმეტებს ჩვენთვის, ნახოთ. Მომავალი კვირა როგორი იქნება, ამას შეხედეთ. Ფორტუნა მოვიდა მომავალ კვირას, ფორტუნა უნდა ავჩქარდე. Ნახეთ, კიდევ რა მოვიდა, აი, ეს არის დედოფალი, თასების დედოფალი. Ჩანს ემოციები, ჩანს ფიქრიანობა, რატომ, რაზე ფიქრობთ, ჩემო კარგებო? Ჩანს თასების ტუზი, ეს არის გამარჯვება. Გამარჯვება რაღაცა საკითხში. Ზოგადად მთელი კვირის განმავლობაში თქვენ სავარაუდოდ დაგყვებათ ცოტა ისეთი ნოსტალგიური განწყობა, მოწყენილობა, ფიქრიანობა. მაგრამ დედოფალი ხართ მაინც, ნუ რაღაცა სტატუსი გაქვთ, ხო? Რაღაც მაინც საკუთარ თავს იჭერთ. Კი ბატონო, ფორტუნას თქვენს მხარეს არის. ნახოთ შემდეგ რა ხდება. Imperatori, რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს, ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, თქვენ მომავალ კვირაში გაგიმართლებთ, იმიტომ რომ იმპერატორია. Იმპერატორი და თანაც სიტყვა გეთქმით, რაღაც აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. Და სხვადასხვაშორის მინდა გითხრათ, რომ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მიაქციეთ ყურადღება სისტემურ დაავადებებს, თუ გაქვთ ასეთი რამე. Endocrinului, prometat. Acțiunea șvidianis monete. Șvidianis monete, bezari, molodinis regim și opna, roța adamia sa ca să date silia, cu sicetia tu, rața, aris, finanțe, bica repul, ai amisie, amore, bagindat, dat tot are os igvianeps, ai es procese vida, ai amastan dacă și rebit. Amastan dacăvșebit, tot are os nostalgia gaut, da, da, sa trășit scamucenda. Nu e knebit finansebtan dacăvșebit, nostalgiuri, da, picriani, finansebi, esari materialuri, mițieri siame, da, amiscamo, tuen sus, nu dacea graut, gairimet, galardit, ganagzet, sakmisk eteba. Is puli tu dabrundeba, hmet mai nebos dabrundes, magram tuen gagzelet, sakmisk eteba. Ai ase, ese e minduda strapi prognozi da gamomivida gzeli prognozi. Kargit, ara ushavs, ese e gi. Momavali kvira, vagzeleb, momavali kvira. Momavali kviras kide vrachans, abam nahot erti kide vrachans. Ai da ushavt magalitat irat sakithebshi. Irat sakithebshi, rachans momaval kvirashi. Momaval kvirashi, rachans irat sakithebshi. Ხო, აი აქ ჩანს წარმატებული ნაბიჯები. Ნახეთ, იყო ფიქრიანობა, იყო სევდა ფინანსებთან დაკავშირებით, მაგრამ ამის პარალელურად თითქოს რაღაც მოძრაობაში მოყავხართ თქვენ რაღაცა პროცესებს, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში. Აქ ჩანს თქვენი ნაბიჯები, წინსვლა, ეს უკვე ძალიან კარგია. Რა თქმა უნდა, ნაბიჯები უნდა გადავდგათ, მიუხედავად ყველა დაბრკოლებისა. Რაც არ უნდა დაუშვათ საქმე გაგიფუშტე და შეიძლება განულდეს ეს საქმე, მაგრამ თქვენ უფრო მეტი შემართებით, უფრო მეტი ინტერესით და უფრო მეტი მუხტით უნდა განაგრძოთ ნაბიჯების გადადგმა. Რამდენთან ცხოვრება გრძელდება და ღმერთმა მოგცა ორი ხელი, ორი ფეხი, შეგრძნებები, თვალები, მხედველობა, სმენა და ეს ყველაფერი უნდა გამოიყენოთ. Შემოქმედებით უნარიანობა, თქვენი ნიჭი, თქვენი ინტელექტი, დიპლომატია. Ну, ადამიანი არის უნიკალური ორგანიზმი და რატომ არ უნდა გამოვიყენოთ? Გამოიყენეთ ეს ყველაფერი, თქვენი უნიკალური თვისებები, თქვენი, როიტყვი, მადლი ღვთისა, რომელიც სამყაროდან გერგოთ თქვენ. Არ არის გამორიცხული, რომ გზაზე შემოგხვდეთ რაღაც ისეთი დაბრკოლება, მაგრამ წარმატებულ გზაზე, აბა, ვის ქონიათ ისეთი, დაუშვათ ისეთი გზა, რომ დაბრკოლება არ ყოფილიყოს. Მით უმეტეს, როცა ეს წარმატებას და ბედნიერებას ეხება. Ქონიათ ასეთი რამე. Როცა ადამიანი ძალიან ბედნიერია, როცა ადამიანი ძალიან წარმატებული, ყოველთვის უნდა გახსოვდეთ, რომ წყალქვეშა დინებები არსებობს. Ყოველთვის უნდა გახსოვდეთ, რომ შურიანი ადამიანები არსებობენ. Ყოველთვის.
არ უნდა ილაპარაკოთ თქვენს ბედნიერებაზე ბევრი და მიიღოთ ეს უნდა როგორც ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი და მდუმარებაში უნდა გაატაროთ და აკეთეთ თქვენი საქმე. ასე ჯობს. Ვიდრე აფიშირება მოახდინოთ, აი მე ეს გავაკეთე, მე ამის გამკეთებელი ვარ, მე ეს შემიძლია, მე ის შემიძლია, მე ასეთი წარმატებული ვარ, ესეთი რაღაცები არ შეიძლება ვინაიდან ეს უნარები არის თქვენი საჩუქარი სამყაროდან და ეს თქვენ უნდა გამოიყენოთ. ვის ახარბებთ, ვის აჩვენებთ? Arian moșorni ადამიანები, რომლებმაც შეიძლება წაიღონ აი ეს თქვენი წარმატება და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით ამასთან. Barierii გადალახვა. Ხო, am წარმატებულ გზაზე კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ. Უახლოესი კვირის პროგნოზი. Შეგახსენებთ, რომ ძალიან უ გაასერიოზულებთ, ვინაიდან და რადგანაც ცხოვრება მაინც ჩვენს ხელშია და ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ ნავიჯებს გადავდგავთ. Დაბრკოლებები კი, დაბრკოლებებისთვის ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ, თუნდაც ეს აქ არ გამოჩნდეს აი ამ ნახატებზე. Ყოველთვის უნდა მზად იყოთ, როცა წარმატება და ამბიცია გაქვთ და უშოთ, რომ უფრო მეტად წარმატებული და ბედნიერი იყოთ. Თქვენი მსვლელობა ჩანს აქ ძალიან ისეთი აქტიური. Აქტიური მსვლელობა ბედნიერებისკენ, წარმატებისკენ. Მაგრამ რა ვუყოთ, რომ იქნება ბარიერი, რაღაც აი ესეთი გადასალახი. Კაცები, კაცები ჩანან, მამაკაცები. Ანდა შეიძლება ესენი სიტუაციაც იყოს, იცით, სიტუაცია, რომელიც როგორი ენერგიებია, იცი? Უფრო ემოციური ენერგიები, იმიტომ რომ აქ ჭარბობს უფრო წყლის ფერები, ლურჯი, ცისფერი, რაღაც აი ესეთი ინტელექტუალური და ემოციები და რაღაცა გრძნობები. Აქ რომ ყოფილიყო მაგალითად სხვა არგანი, რომელიც არის ასეთი, აი ცეცხლოვანი მაგალითად, იქ უფრო გაგიჭირდებოდათ ბრძოლა, მაგრამ ეს არის უფრო ემოციები. Ემოციებს ეხლებით აი ამ გზაზე. Ხო, რაღაცა ესეთი ისა. Აბა ვნახოთ გადალახვა ამ გზების. აი ამ დაბრკოლებების. Როგორ ჩანს უახლოვეს კვირაში თქვენი გზა აი ამ წარმატებულ გზაზე ვამბობ. Რომ ჩანს ესეთი ბარიერები, ვაი. თქვენი გზა ამ კვირაში თქვენი გზა. Კი ბატონო, ეს გადავა, ნახეთ, ისევ გრძნობები, ისევ ემოციები. Ეს სიტუაცია, რომელიც აი ესე ვთქვათ, ბარიერის სახით გამოჩნდა თქვენს წარმატებულ გზაზე, სამიანის კვერთხები ამოვიდა. Ეს არის წარმატებული გზა. Შემდგარი ხართ აი ამ გზაზე, მაგრამ არის დაბრკოლებები. Ესე იგი, ერთი სული გაქვთ, როდის გადავა და როდის დასრულდება და დასრულდება, ჩემოკარგებო, ეს არის დროებითი რაღაცა პრობლემა, რომელიც აი გიშლით ხელს აი ამ წარმატებულ გზაზე. Დროებითია გადავა და თქვენ ასე ვთქვათ, გამოდარება ჩანს. Ეს არის ცხრიანის ხმლები, ცხრიანის ხმლები, დროებითი მოწყენილობა, დროებითი ფიქრიანობა და დასრულდება ეს ყველაფერი. თქვენ გონიათ, რომ რაღაც აი ამ ისიქით უკვე ვეღარ გახვალთ, რაღაც ესეთი შეგრძნება გაქვთ, მაგრამ აი ამ მოთმინებით, ამ მდუმარებით თქვენ დაინახავთ, როგორ გაიხსნება გზები. ვსაუბრობ უახლოვეს კვირაზე. სასოწარკვეთილებაში ნუჩავარდებით და მიყურებთ, ხო? Მიყურეთ. Აი, რასაც ვამბობდი, მდუმარებით და მოთმინებით, რომ აი როცა გეგონებათ, როცა დარწმუნებული იქნებით, რომ მორჩა უკვე დასრულდა, ეს არ ვეძა, რაც მქონდა ჩაფიქრებული, მე ვეღარ მივაღწევ, აი როცა ეტყვით საკუთარ თავს ამას. აი ზუსტად გამოჩნდება ეს სინათლე. Ზუსტად გამოჩნდება ეს სინათლის გამონათება და ეს ღვთისმადლის სამყაროდან და ეს არის ათიანის თასები, ეს არის სიტუაცია, რომელიც ასოცირდება და დაკავშირებულია დაოჯახებასთან, წარმატებასთან, ფინანსურ სიძლიერესთან, ფინანსურ სიკეთესთან, გამრავლებასთან, მეორე ნახევარი, აი თქვენ რომ გინდათ, აი ესეთი მეორე ნახევარი რომ გამოჩნდება, სული რომ გაგითბებათ, მოკლედ ეს არგანი არის ძალიან მრავალმხრივად კარგი, მრავალმხრივად დატვირთული. ნახეთ ახლა, ახლა აი შევაჯამოთ, მოდით მოკლედ.
იმ გზაზე, რომელზედაც შემდგარი ხართ, ამოდის სამიანის კვერთხები 1 2 3, ინტენსიური მსვლელობა ჩანს. Შემდეგ მოდის ეს სამი არკანი, აი ამ ინტენსიური მსვლელობის გზაზე. Დამაბრკოლებელი ემოციები შეიძლება იყვნენ ესენი მამაკაცები, შეიძლება იყვნენ სიტუაცია გამოისახა უბრალოდ მამაკაცის სახით, რაღაცა ძლიერად ღონივრად გიტევთ, ღონივრად და ეს ყველაფერი მოქმედებს თქვენს ემოციებზე და გრძნობებზე და შეიძლება რაღაცა მომენტში გაგტეხოთ კიდეც, მაგრამ აი ეს უკვე აი ეს გატეხვის მომენტი ჩანს აქ, როცა ადამიანი რაღაცნაირად მოეშვება და ფიქრობს რომ რა ხდება ეს, მე მინდა რომ ბედნიერი ვიყო, მე მინდა რომ რაღაცას მივაღწიო და რატომ მიშლის სამყარო ხელს, რატომ მეშლება ხელი, რა არის, ვინ არიან ისინი, ვინც ესე მიშლიან ხელს, აი ამ დროს უკვე დასრულდება აი ამ ფიქრში, აი ამ რაღაც აგრესია არ გამოავლინოთ არავითარ შემთხვევაში, გაწონა სწორდით და იფიქრეთ რაზე იცით, რომ აი ეს სიტუაცია სამყარომ დაუშვა თქვენთვის, ჯერ წარმატება, მაგრამ ამ წარმატების გზაზე აი ეს ბარიერი. აი ეს შეფერხება შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საჭირო. Რომ არა ეს შეფერხება შეიძლება ადრე მიგეღწიათ თქვენ თქვენი წარმატებისთვის და ადრე მიღწეული წარმატება მალევე ჩამოიშლება ხოლმე და რადგინდათ ასე, ხო? ამიტომ რთულად მიღწევადი წარმატება უფრო ტკბილია, უფრო სტაბილურია და უფრო ხანგრძლივია. Ასე რომ არ შეგეშინდეთ თქვენ ამ დაბრკოლების, თუ ვთქვათ რამე გზაზე იქნება, გაწონა სწორდით, ილოცეთ, მედიტაციები ჩაატარეთ, დადექით სამყაროსთან ახლოს, დადექით ღმერთთან ახლოს, ვისთვის სამყარო, ვისთვის ღმერთი, ვისთვის უფალი, მოკლედ, იდექით სამყაროსთან ახლოს. ეს არის უმთავრესი. თქვენ რომ დადგებით სამყაროსთან ახლოს, ისიც მოგიახლოვდებათ თქვენ. Da, ar da ისურებს თქვენთვის დახმარებას, დამიჯერეთ, ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ თქვენს მფარველ ანგელოზებს, ესაუბრეთ თქვენს ანგელოს, მფარველ ანგელოს და ყველაფერი კარგად იქნება. Ათიანის თასები გარანტირებული სიკეთე ჩანს მომავლიდან და უკან არ დაიხიოთ. უკან არ დაიხიოთ, იმიტომ რომ იცოდეთ რომ აი ამ ბარიერების მიღმა ამ ბარიერების, ეს ბარიერები გადაიწევენ უკან და მოდის წინაპლანზე აი ეს დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება, დიდი სიხარული და დიდი აღმასვლა თქვენს ცხოვრებაში. მზად იყავით ამისთვის, მზად იყავით ყველანაირი აი ამ რაღაცა დაბრკოლებებისთვის და ძალიან გონივრულად მიიღეთ ეს თითეული დაბრკოლება, თითეული ბარიერი, რომ რაღაცა სიკეთე გიმზადდებათ თქვენ. აი ესე, აი ეს ორი არგანი შემიძლია აი აქ გაჩვენოთ, როგორც ერთგვარი პოზიტიური პროგრამა. ამ ნეგატიურებს აღარ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს ახსენეთ და გავშიფრეთ, რაც რისთვისაც არის. ეს ნეგატიური მოდის იმიტომ, რომ ამას თავისი დანიშნულება აქვს. თავისი. გესმით? თავისი დანიშნულება აქვს. Da, აი მოდის აი ესეთი ძალიან ისეთი სტაბილური სიკეთე თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. Madloba upals, madloba samqaros, aseti kargi informatsiistvis tkventvis. Gamokhodet tkveni madlireba videos kvemot da like-et, titoli tkveni like-i umnishnelovanesia, rogorc energetikuli gatsla gamotsla tkvensa da taros shoris. Da like-et moklet video. Titoli tkveni like-i chemtvisat zalyan mishnelovani, rogorc samotivatsiot, ro qovelthivrat ai ase visaubrot tkventan. Miqvarkhart, padisktsemt. Ჩემი უხილავი აუდიტორია, მიყვარხართ ძალიან, ვინც მომყვებით, ვინცაც გამოწერილი გვაქვს ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, ყველანი დიდი მადლობა თქვენ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. Damiregat damimesiget, davtkvat dro saati da visaubrot tarosan ertat. Ai ase, minda gisurot jamtelova, bedinereba, kargat qopna da khtvis shetsevna khonodet. Momoval shekhvetramde.